Mera Berdzanishvili sakhelobis kulturis saertashoriso tsentrum muzashi khandakebis pirveli studenturi simpoziumis phargleshi shekhneli namushavrebis gamophena gaixsna. Ghonistieba Tbilisis arkhitektorta da skulptorta asotsiatsiis organizabit gaimarta. Khandakebis studenturi simpoziumi sakartvelos kulturis, sportisa da akhalgazrdobis saministros mkhardaqerit khandakebis festivali 2023-is phargleshi chatarda. Mashshi Tbilisis sakhamtipo samkhatro akademiis khandakebis mimartulebis studentebma miires monatsileoba. Isini konkursis gzit cherchnen da inestar momzadebuli eskizis mikhedvit 2 kviris ganmavlobashi mushaobden. Simpoziumis tema iqo skulpturuli forma tanamedrove urbanul kulturul sivrceshi. Qvela monatsiles sakartvelos kulturis Sportisa da akhalgazrdobis ministrma Tia Dulkianma samakhsovro sigelebi gadasca. Gvikharia rom chveni saministro morikjer aris iseti proektis khelshemqobi romelits kartuli khandakebis didi traditsiebis pativisemas da amavdrovulad akhalgazrda mokhandakebis studentebis ხელშეწყობას გულისხმობს იმისათვის, რომ ეს ძველი ტრადიციები ახალ თაობამ არ დაიწყოს, გააგრძელოს და რაც თავია თანამედროვეობაში თქვას მათი დახმარებით ქართულმა ქანდაკებამ კვლავ ხმამაღალი სიტყვა, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. გაიხსნა გამოფენა, რომელზეც წარმოდგენილია სტუდენტური სიმპოზიუმის ნამუშევრები. ახალგაზრდა მოქანდაკეებს მიეცათ საშუალება თავისი სტუდენტური იდეები, თავისი ჩანაფიქრები განეხორციელებინათ სწავლების გარეთ ფორმატში. Საკმაოდ დიდი და მასშტაბური ნამუშევრები განახორციელეს, ძალიან თამამი იდეებია და აღსანიშნავია, რომ ეს არის პირველი სტუდენტური სიმპოზიუმი, რომელიც ინოვაციური მასალების გამოყენებით ტარდება. Სტუდენტებმა იმუშავეს ძალიან ნაყოფიერად, ნამუშევრებზე თავდაპირველად იმუშავეს ესკიზებზე, მცირე ზომაში, შემდეგ პედაგოგებთან ერთად შეჯერდნენ ნამუშევრის თვისებებზე და შემდეგ უკვე გადაიტანეს დიდმა სალაში ნამუშევრები. Ძალიან კარგი ნამუშევრები გაკეთდა, მე ისე ვფიქრობ, და რაც ძალიან მნიშვნელოვანია მომავლისთვის, დარგის განვითარებისთვის, ქანდაკების განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება არის დღევანდელი ქანდაკების სიმპოზიუმი. 10 დღის განმავლობაში სტუდენტებმა ვიმუშავეთ სუბუქ მასალაში, პენოპლასსა და თაბაშირში, შევუსრულოთ დიდ ზომაში სხვადასხვა სახის ნამუშევრები, სადაც სხვადასხვა ამოცანები ამოხსენით. ჩემი კონკრეტული ნამუშევარი არის პეგასი, სადაც დიდ ზომაში შევუსრულოთ ცხენის ტორსი, უხეში ტრაქტორით და ვფიქრობ ჰარმონიულად განათავსე სივრცეში. ჩემი ამოცანა იყო მეტი დაძაბულობა და ეს რაღაც უხერხულობა შებოჭილობის გადმომცა ამ ტორსის საშუალებით. Kulturii საერთაშორისო ცენტრმ muzeșii გამოფენა 23 ივლისამდე გაგრძელდება და მისი დათვალიერება nebismier მსურველს შეეძლება.